მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა წავეკითხო ლაოდიკეელთა მიმართ ეპისტოლე და კოლოსელთა მიმართ ეპისტოლეც. ჯერ კოლოსელთას დავიწყებ და შემდეგ ლაოდიკეელთა ეპისტოლეს წავეკითხო. პავლე ღმრთის ნებით მოციქული იესო ქრისტეს და ტიმოთე ძმა კოლოსეში მყოფ წმინდა და სარწმუნო ძმად ქრისტეში. მადლი თქვენ და მშვიდობა ღვთის მამის ჩვენის და უფლის იესო ქრისტესაგან. მადლობ ღმერთს და მამას უფლის ჩვენის იესო ქრისტესას. მარადის ვლოცულობ თქვენთვის. გავიგეთ რა თქვენი რწმენა ქრისტე იესოში და სიყვარული ყველა წმინდის მიმართ. ცაში თქვენთვის გამზადებული იმედის გამო, რაც ადრევე გსმენიათ ჭეშმარიტების სიტყვით, სახარების, რომელიც არის თქვენში, ისევე როგორც მთელს სამყაროში და არის ნაყოფიერი და იზრდება როგორც თქვენს შორისაც, იმ დღიდან რაც ისმინეთ და შეიმეცნეთ მადლი ღვთისა ჭეშმარიტები. და როგორც ისწავლეთ ეპაფრასგან ჩვენი საყვარელი თანამონისაგან, რომელიც არის თქვენთვის სარწმუნო მსახური ქრისტესი. და რომელმაც გვაუწყა თქვენი სიყვარული სოფლის მიერ. ამიტომ ჩვენც იმ დღის შემდეგ, რაც ეს ამბავი გავიგეთ, გამუდმებით ვლოცულობთ თქვენთვის და ვითხოვთ, რომ აღივსოთ შემეცნებით მისი ნებისა, მთელი სიბრძნითა და სულიერი წვდომით, რათა იარებოდეთ თქვენ ღირსად უფლისა, ყოველ მხრივ მის და საამებლად, ყოველ კეთილ საქმეში ნაყოფის გამოსაღებად და ღმერთის შემეცნებით საზრდელად. ყოველი ძალით განძლიერებულნი მისი დიდების სიმტკიცისამებრ, ყოველგვარი თმენისა და დიდ სულოვნებისათვის სიხარულით. მადლობდეთ ღმერთსა და მამას, რომელმაც მისი ღირსნი ყო, რომ ვეზიარებოდეთ წმინდათა ხვედრს ნათელში. აი ეს მუხლი მეგობრებო, მე-12 მუხლი პირველი თავის. დავაკვირდეთ კარგად რა. ნახეთ, წავიკითხო კიდე. მადლობდეთ ღმერთსა და მამას, რომელმაც მისი ღირსნი ყო, რომ იმის ღირსი ყო, რომ ვეზიარებოდეთ წმინდათა ხვედრს ნათელში, ანუ წმინდანებს ვეზიარებოდეთ ნათელში. რომელმაც გვიხსნა ბნელეთის ხელმწიფებისაგან და გადაგვიყვანა თავისი საყვარელი ძის სასუფეველში, რომლისგანაც გვაქვს გამოსყიდვა მისი სისხლით და მოტევება ჩვენი ცოდვების. ამ წიგნიდან იმიტომ ვკითხულობ მეგობრებო, აი ეს წიგნი არის, რომ აი აქ არის პარალელები, კარგად რა რომ გამოჩნდეს, სად რა არის პარალელები, შეგვიძლია აი მე-12 მუხლის პარალელი მოვძებნოთ ბიბლიაში. და ეს გვეხმარება უფრო ადვილად აღქმადი გახდეს საფუძველი. ეს არის საქმე მოციქულთა 26 თავის მე-12 მუხლში. ნახოთ აბა იქ რა პარალელს ავლებენ ამასთან დაკავშირებით. 26 მე-18 მუხლი. უფრო საინტერესო რო გახდეს ჩვენი საუბრები. როგორ რაღაცა იცი? როგორც ამაზე კითხვას დავიწყებ, აი რა გასაკვირი არის, რომ თქვენც არ იწყოთ მას, იმიტომ რომ მეც ოდესღაც მასე ვიყავ. სანამ არ შევიდოდი წმინდა წერილში, რაღაცა ის უნდა ნახო ადგილი, რომ შეხვიდე ამაში და მე უკვე თვითონ გადაგეშლება და გაიგებ ყველაფერს, იმიტომ რომ როგორც კორინთელებს წერს პავლე მოციქული, ღვთის სული იკვლევს ღვთის სიღრმეებსაც კი. თუმცა ქრისტეს შემეცნება მამის სულიდან მოდის. ჩვენ ამისი წაკითხვაც კი გვეძნელება, ხო აი ყველა ყოფილა ხოლმე შემთხვევა, რომ ეს სიკვდილებად ხალხს, აი ბიბლიის გადაშლა და წაკითხვა ეს სიკვდილებად, მაგრამ ცოდვის ჩადენა ჩვეულებრივად მოდაში შემოვიდა. მაგისთვის ყოველთვის აღიეთ, მაგრამ ბიბლიის კითხვისთვის არა. როგორც ვკითხულობ ხოლმე, ეგრევე გული უწუხდებათ რა. მე სხვათა შორის არ ვამტყობ, იმიტომ რომ მეც ოდესღაც მათნაირი ვიყავი და მეც მასე გული მიწუხდებოდა იმის კითხვით. ნახოთ ახლა 26 თავი მე-18 მუხლი. რათა თვალი აუხილო მათ და მოიქცნეს სიბნელიდან სინათლის მიმართ და სატანის ხელმწიფებიდან ღმერთის მიმართ. და ამრიგად ჩემდა მირწმენით მიიღონ ცოდათა მიტევება და წიხვედრი განწმენდილთა შორის. ეს იესო რო ეუბნება პავლე მოციქულს დამასკოს გზაზე. რათა განარიდო ხალხსა და წარმარცო. ამიტომ მაგრამ ადექი და ფეხზე დადექი ვინაიდან იმისთვის მოგევლინე მეო. რათა დაგადგინო შენ იმის მოწმენდა მსახურად, რაც იხილე და რასაც გამოგიცხადებ. ანუ გამოგიცხადებ. ეს იქ პავლე მოციქულს რაც ეხა დააწერენა წერილები, თუნდაც ეს კოლოსელთა ქრისტეს გამოცხადებით წერდა ის ამ ყველაფერს.
თითქოს ქრისტე მეტყოლებს მისით, აი ესეთი რა. და რათა განგარიდო ხალხსა და წარმართს. წარმართსებში გულისხმება ის ადამიანები, რომლებიც რიტუალურ მსახურებას მისდევდნენ, ხო? დღესასწაულებს, აღნიშნავდნენ დაბადების დღეებს. დაბადების დღეების აღნიშვნაც წარმართული ეს არის, თუ იცით, ტრადიცია არის. ამიტომ ხშირად გაგიგიათ ხოლმე ალბათ გსმენიათ, რომ მამა-პაპათა ტრადიცია და მისი მიმდევრები ვართ, მართლმადიდებლები რო იძახიან. თუმცა მამა-პაპათა ტრადიციები ბევრი რამე იყო, ხო? და ნუ აგვირება ეს ებრაულ ტრადიციაში. ებრაულ ტრადიციაში ძალიან ბევრი დღესასწაულები იყო, რომელსაც დღეს ქართული მოსახლეობა არ იზიარებს. რო იძახიან, რომ ქრისტე ქართველი იყო, მაშინ რატო არ იყო ქრისტე ქართული ტრადიციების გამზირებლები, ხო? პურმალისა და ღვინისა და თქლეფავების შორის რატო არ იჯდა ქრისტე? და პასექის დღესასწაულს რატო არ აღნიშნავენ ქართველები? თუ ქრისტე ქართველი იყო, რატო აღნიშნავდა პასექის დღესასწაულს, ხო? ახლა დაგადგინე, რა თვალი აუხილო მათ, ვინც მოიქცნენ, მათ და მოიქცეს სიბნელი და სინათლის მიმართ და სატანის ხელმწიფებიდან ღმერთის მიმართ და ამრიგად ჩემთა მირწმენით მიიღო ცოდვათა მიტევება და წირხვედრი განწმენდითა შორის. ეს მეფე აგრიპას უყვება პავლე მოციქულიო, ქრისტე რომ გამოეცხადა რა უთხრა დამასკოს გზაზე. აი ეს პარალელი გავავლეთ, აი უფრო ნათელი რო გახდეს რაზე საუბრობს პავლე მოციქული აქ. ვეზიარებოდე წმინდათა ხვედრს ნათელში. აი ამას გულისხმობს პავლე მოციქული ამ საუბრით. რომელმაც გვიხსნა ბნელეთის ხელმწიფებისაგან და შეგვიყვანა გადაგვიყვანა თავისი საყვარელი ძის სასუფეველში, რომლისგანაც გვაქვს გამოსყიდვა მისი სისხლი და მოტივება ჩვენი წოდების, როგორც პავლეს ევანება, ხო? ესე იგი, მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ წიგნიდან იმიტომ ვკითხულობ, ეს არის ძველი ბიბლია, 1990 წელს გამოცემული არის საქართველოს საპატრიარქო. იმიტომ ვკითხულობ ამ წიგნიდან, რომ აქ არის უფრო კარგი თარგმანი, ლათინურთან და ბერძნულთან შედარებული და უფრო გასაგებად არის. ეხლა მე რო ახალ თარგმანებს ვკითხულობ, ინტერნეტში ბევრი რაღაც არის სხვანაირად გადმოტანილი გრამატიკულად, რომელიც არ ჯდება სამოციქულო წერილებთან მიახლოებით, რომელიც არის ძველ ბერძნულში. და ძველ ბერძნულს შევადარეთ და ძველ ქართულს უფრო ახლოს არის ეს თარგმანი, ვიდრე ისინი. აქ უფრო გასაგებად და ის სიტყვა ტერმინი გასაგებად არის გადმოთარგმნილი, ვიდრე ახალანდელ ბიბლიებში, რომელიც დაიბეჭდა. ან ძველი ბიბლიით უნდა ვისარგებლოთ, რავი, ეს ჩემი რჩევა არის. თუ გინდა თქვენ თვითონაც გადაამოწმეთ, რაც მე ნაშრომს წაიკითხავ და შეადარებთ, მით უკეთესია რა, თომა აკვინელმაც და მარტინ ლუთერმაც აიღო ბიბლია, გადაამოწმა და გერმანულად თარგმნეს. მე გერმანულსაც შევადარე ეს ბიბლია და ყავს მეგობრები, რომლებიც გერმანული იციან და მეხმარებიან ამ ტერმინების გარჩევაში. ეს ძაღლები დამჩენდა რა, არ მასვენებენ. როგორც დავიწყებ, ან ძაღლი უნდა აყებდეს, ან რაღაცა უნდა მოხდეს. გავაგზავნოთ მეგობრებო. მე-15 მუხრიდან. და რომელიც არის ხატი უხილავი ღვთისა ყველა ქმნილებაზე. უწინარეს დაბადებული, რადგანაც მასში შეიქმნა ყოველი მიწიერის და ზეციერის, ხილული თუ უხილავი. საყდანი თუ უფლებანი, მთავრობანი თუ ხელისუფლებანი, ყველაფერი მის მიერ და მისთვის შეიქმნა. და იგია უწინარეს ყოვლისა და ყველაფერი დამკვიდრდა მასში. იგია სხეულის ეკლესიის თავი, იგია საწყისი ყველა მოკვდავზე უწინარეს დაბადებული, რათა ყველაფერში პირველობდეს, რადგან კეთილენება მამამ რომ მასში დამკვიდრებულიყო მთელი სავსება და მისი მეშვეობით შემოერიგებინა ყოველი და მისი ჯვრის სისხლით დაეზავებინა ყველაფერი. როგორც მიწიერია, ისევე ზეციერიც. აი დაეზავებინა, ხედავ, ესე იგი შეერიგებინა ვიწერია, თუმცა ეს უფრო კარგი ტერმინია, ხო, ზავიდადო. შეერიგების ფორმები შეიძლება ბავშვები როგორ გაიბუტებიან და რაღაცა შეარიგონ, აი იმის ფორმით იყოს გადმოცემული, მაგრამ აი დაზავება, ღმერთთან დაზავება უკვე სხვა ფორმით არის, რომელიც არ შეიძლება დაირღვეს. ზავი როგორი რაღაცა, იცი? ზავის შეერიგება არ არის, იმიტომ რომ შეერიგება შეიძლება დაირღვეს და ისევ იჭხუბონ. ადამიანმა, მაგრამ ზავი როცა იდება, ზავის დარღვევა უკვე ძალიან ცუდ რაღაცაზე მიუთითებს, ხო? არა იმაზე, რომ ზავი იყო თვითონ ყალბი, არამედ იმაზე, რომ ეს ზავი დაუღოველი არის, არ შეიძლება იმის დარღვევა. თორე შეერიგების დარღვევა შეიძლება ნებისმიერ მომენტში მოხდეს. ზავი დაიდო მამა ღმერთსა და ადამიანებს შორის. იესო ქრისტეს მეშვეობით. და თქვენც, როდესაც უცხო ქმნილნი და მტერნი გონებით უკეთურ საქმეთა მიმართ მიდრეკილნი, აწ შეგირიგათ მის ხორციელ სხეულში, იესოს ხორციელ სხეულში, მისი სიკვდილით, რათა წმინდად უბიწო და უბრალოდ წარგადგინოთ მის წინაშე. აი არიან ადამიანები, რომლებიც უარყოფენ წმინდანობის არსებობას. და არც არიან მოიცადე, რა გინდა რა არის?
და უბრალოდ წარგადგინოთ მის წინაშე. ესე იგი, პირველ თავის 22 მუხლში კოლოსათა ეპისტოლიდან ჩვენ ვიგებთ, რომ შეუძლებელი არის, რომ ადამიანი, რომელმაც ქრისტე აღიარა, ის იყოს გაუცხოებული წმინდანობისგან. ამ მუხლში ამის თქმას სურდა პავლე მოციქულს. უბიცოთ წარგადგინოთ მის წინაშე, ღმერთის წინაშე, იესო ქრისტეს სხეულის მეშვეობით. თუ კი მკვიდრობთ რწმენით დაფუძნებული და გამტკიცებული და არ განაშორებით სასუებას სახარებისას, რომელიც ქსმენიათ ცის ქვეშეთის ყველა ქმნილებისათვის ქადაგებული და რომლის მსახურიც ვიქმენ მე პავლე. ანუ ხედავთ მეგობრებო, შეიძლება რომ არ იყოს ქრისტიანი. ანუ როგორ რაღაცა იცი? შეიძლება ქრისტიანად მოქონდეს თავი, მაგრამ ის რასაც ქრისტიანობა ქვია ნამდვილად, შეიძლება ის ამას არ ასრულებდეს, თუ კი არ გააჩნია მას სასუებას სახარებისა. და თუ წმენით არ არის დაფუძნებული მაცხოვრის სიტყვაში და არ წამს ის გულში, თუ არ არის სული წმინდა მის გულში, როგორც მეხუთე თავის მეხუთე მუხლში წერია, ხო, რომელთა ეპისტოლეზე ჩვენ ნახავთ, ახლა მოდი პარალელებიც გავავლოთ, რომ უფრო მარტივი გახდეს ჩვენს გულებში ჩაიყვაროს ის უფლის სიტყვაც, რა სიტყვაც მოქმედებს, ასე ვთქვათ, წერილების მეშვეობით. ხოლო სასუება არ გვარწყვეტს, ვინაიდან ღვთის სიყვარული ჩაიყვარა ჩვენს გულებში სული წმინდის მიერ, რომელიც მოგვეცა ჩვენ. აი მეგობრებო, აი ეს მუხლით საკმარისია იმათ სამხელად, ვინც იძახის, რომ სული წმინდა შეუძლებელია ჩვენში არსებობდეს. ხო ხვდებით მეგობრებო, აი მაშინ პავლე გვატყუებს, თუ რაშია საქმე, ნახეთ. დავიმეორებ, რომაელთა ეპისტოლეს მეხუთე თავის მეხუთე მუხლი. ვინაიდან ღვთის სიყვარული ჩაიღვარა ჩვენს გულებში, სული წმინდის მიერ, რომელიც მოგვეცა ჩვენ. ანუ ეს სასუება ჩვენ არ გვარწყვეტს. ზუსტად ეს სასუების ქონა არის იმის დასტური, რომ ჩვენ ვართ წმინდანთა, ასე ვთქვათ, თანაზიარი მამის ნათელში. გაგვწმინდა იესო ქრისტე თავისი სიტყვით. აწუხარობ ჩემი ნებების გამო, ამბობს პავლე მოციქული 24 მუხლიდან გავაგრძელოთ პირველი თავისი. რომლების დავითმინა თქვენი გულისთვის და აღვასრულებ მას, რაც დავაკელი ჩემი ხორცით ურვას ქრისტესას მისი სხეულისათვის, რომელიც არის ეკლესია. და რომლის მსახურიც ვიქმენ ღვთის მოღვაწეობით, რომელიც მომეცა თქვენთვის, რათა აღვასრულოს სიტყვა ღმერთისა. ღმერთის სიტყვა აღვასრულებო. წარმოიდგინეთ, ქრისტიანთა ჯულის მდევნელი პავლე მოციქული, რომელიც იწოდებდა ქრისტიანთა მოკვლასაც, ეხლა გამოვიდა და ღმერთის სიტყვის აღმსრულებელი გამოვიდა, ხედავ? იმის მერე, რაც ქონდა ხილვა იესო ქრისტესგან, რომ გეყოფა. შენ ვეღარ მდევნი, უბრალოდ არ გამოგივა. რატომ მდევნი საულ მე ეცხადება იესო. საიდუმლო დაფარული უკუნისიდან თაობათა დასაბამიდან, ხოლო აც გაცხადებული მის წმინდათა მიმართ, რომელთათვის ინება ღმერთმა ეუწყებინა, როგორია წარმართა შორის დიდება ამ საიდუმლოსი, რომელიც არის ქრისტე თქვენში სასუება დიდებისა, რომელსაც ჩვენ ქადაგებთ და შევაგონებთ თითოეულ კაცს და მოზრაოთ მათ მთელი სიბრძნით, რათა სულად წარმოვადგინოთ ყოველი კაცი ქრისტე იესოში. აი რა დიდებული სიტყვებია მეგობრებო, 26-22 მუხლი. ამ ორ მუხლში პავლე მოციქული გარკვევით აყალიბებს იმ დოქტრინალურ და იმ დოქსოლოგიურ სწავლებას, რომ ქრისტე არის ჩვენში და არ არის ის რომელიღაცა ტაძარში და ადგილით არ შემოიფარგლება. თუ ქრისტე ჩვენშია, სადღა უნდა წავიდე, ხო? მეუბნებიან ეკლესიაში არ დადიხარ, ან რომელი ეკლესიის წევრი ხარ. წინა საუბრებში ჩავწერე ეს არის არაქრისტიანული კითხვა. კითხვა არის არასწორი ფორმით დასმული, იმიტომ რომ ქრისტიანი რომელი ეკლესიის სხეული უნდა იყოს, თქვენ როგორ ფიქრობთ? როდესაც ქრისტე შენშია, სადღა უნდა წახვიდე სხვაგან. როდესაც ის აქვეა, ბაგეზია მისი სიტყვა. შენს გულშია მისი სიტყვა. გავაგრძელოთ მეგობრებო, ესე იგი აქ არის ნათქვამი, რომ არანაირი საიდუმლოება აღარ არსებობს, არამედ უფლისგან არის გაცხადებული თავის წმინდანთათვის სახარება ამ საიდუმლოებისა. და იმ საიდუმლოსი დაფარულიდან რომ იყო დასაბამით. ახლა უკვე გაცხადებულია ყველა მისი წმინდანისათვის. როდესაც იძახიან ზიარების საიდუმლოება და რომელიღაცა ევქარისტიული საიდუმლოებები და შვიდი საიდუმლო, საეკლესიო საიდუმლო, ეს არის ტყუილი მეგობრებო, იმიტომ რომ არანაირი საიდუმლოება ქრისტეში აღარ არის. არ არსებობს საიდუმლოება, რომელიც არ არსებობს დაფარული, რომელიც არ განცხადეს მაცხოვარი ამბობს. და ისე კვლავინდებოდა თუ ესენი აქცევენ საიდუმლოებად, ეს უკვე არის უდიდესი მკრეხელობა, თუ არანაირი ახსარების საიდუმლოება არ არსებობს, არანაირი საიდუმლოება, რომელიც არის დაფარული, არ არსებობს. იმიტომ რომ ღმერთმა ქრისტემ ყველაფერი გააცხადა თავის სხეულის მეშვეობით და განუცხადა მის წმინდანებს.
და არა ყველას. ამიტომ დაფარული არის მხოლოდ იმათვის ქრისტეს სახარების სისრულე, რომელებიც არიან ურჩი სახარების ძეების, ხო? ისა ურჩი სახარებისა. სახარების ურჩი ძეები არიან. ერთ-ერთ პოსტში დავწერე მე, რომ ესე იგი პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩვენ ჰაერის ძალთა მთავრის წინაშე, რომელიც არის ეშმაკი და რომლის სულითაც დადიან ურჩის ძეები, აი ზუსტად აი ასეთნაირები ვიყავით ჩვენ და გამოვიყავით მათო. ანუ ჰაერის ძალთა მთავარი ეშმაკი, რომლის სულის ძალითაც დადიან სახარების ურჩის ძეები. და ის ამეტყველებს ეშმაკი, როგორც ღმერთის სული ამეტყველებს ჩვენ ქრისტიანებს, ასევე ამეტყველებს ეშმაკის შვილებსაც, ურჩ ძეებს, სახარების ურჩ ძეებს უწოდებს პავლე მოციქული მათ. რითუსაც შრომობდა ვიღწვი მისი ძალით, რომელიც ძლევამოსილებით მოქმედებს ჩემში, ანუ იესო ქრისტეს სახარების ძალა მოქმედებს ჩემშიო. ანუ ქრისტე ჩემში და ჩემით მოქმედებს და ჩემი სხეულით ვავსებ მის წყრულებს. ქრისტეს სხეულის ტკივილებს ვიზიერებ ჩემი სხეულის მეშვეობით, იმიტომ რომ მე ქრისტეს სხეულის ნაწილი ვარ. აი რა არის ეკლესია. მეორე თავი ხა კოლოსეთან მიმართ ეპისტოლის. რადგან მინდა იცოდეთ როგორი ღვაწლი მაქვს თქვენთვის და ლაოდიკიელთა და ყველა მათგანისათვის, რომელიც არ უხილავთ ჩემი სახე ხორციელად, რათა ნუგეშინისცემული იქნენ მათი გულები, შეერთებული სიყვარულითა და სრული წტომის მთელი სიმდიდრით, ღმერთისა და მამისა და ქრისტეს საიდუმლო შესამეცნებლად, რომელშიაც დაფარულია სიმისა და ცოდნის მთელი საუნჯე. აი მეგობრებო, ჩამოვაყალიბა რომ ესე იგი საიდუმლო რომელიც დაფარულია მთელი სიბრძნე და ის მხოლოდ გაცხადებული არის წმინდანთათვის, მის წმინდანთათვის. ეს არის უნდა იყოს მათი გულები გამზადებული ამისათვის. სრული წდომის მთელი სიმდიდრით, ღმერთისა და მამისა და ქრისტეს საიდუმლო შესამეცნებლად. ლაოდიკელებსაც ახსენებს აქ მეგობრებო კოლოსელთა ეპისტოლეში, იმიტომ რომ კოლასის მოპირდაპირე მხარეს, ანუ ერთი გზა მიდის, ლაოდიკია არის და მე ამ რუკასაც გაჩვენებთ თქვენ, დავდებ პოსტზე და განახებთ როგორი რუკა არის. ანუ ლაოდიკია არის თურქეთის ტერიტორიაზე, უკან არის კოლასი, ჯერ უნდა გაიარ კოლასი, მერე ლაოდიკია, იქ ზემოთ არის იეროპოლიტათისაც როწერს და შემდეგ ერთი გზა მიდის ეფესოსკენ. ეფესო არის დღევანდელი დაბა სელჩუკის ტერიტორია, თურქეთის ტერიტორიაზე. და ზღვისპირა ქალაქი არის ეფესო, საიდანაც ისინი გადავიდნენ მერე მაკედონიაში. ხო, მოგეხსენებათ ეფესოდან ავიდნენ კონძულის გავლით მაკედონიაში. პავლე მოციქული და ბარნაბა. გავაგრძელოთ მეგობრებო მეოთხე მოხდანი. ამას ვამბობ, რათა არავინ გასტუნოთ შემპარავის სიტყვით, რადგან თუმცა ხორცით შორსა ვარ, მაგრამ თქვენთან ვარ სულით. ვხარობ და ვხედავ თქვენს წესრიგს და თქვენი რწმენის სიმტკიცეს ქრისტეს მიმართ. მაშ როგორც მიგიღიათ ქრისტე იესო უფალი, ასევე იარეთ მასში. მისით დაფუძნებული და აშენებული და გამტკიცებული რწმენის მიერ, როგორც გისწავლიათ, იზარდეთ მასში მადლიერებით. ხედავთ მეგობრებო, ანუ მე კი არ გასწავლეთო თქვენო. არამედ ქრისტესგან მიგიღიათ ეს, ქრისტეს გამოცხადებით, ხო, როგორც ერთ-ერთ ეპისტოლეში, აი მეორე კორინთელთა ეპისტოლია თუ არ ვწდები. თუ პირველ კორინთელთა ესე იგი, konkretით აღდგომის შემდეგ ქრისტე გამოეცხადდაო 500-მდე მეტ ძმაასო და ბოლოს კი მე უდღეურს გამომეცხადაო და გამიმხილა თავისი სახარების საიდუმლოება, ხო? იესო ქრისტესაგან მიმიღიაო და არ ადამიანისგან განატელებს ეს სახარება, რომელიც მე უწყა თავად იესო ქრისტეს გამოცხადებით და არა ადამიანის მეშვეობით. იმიტომ რომ ეს სახარება არა ადამიანური გადამოცემა არ შეიძლება ის იყოს ვიღაცის მიერ შეთხზილი, თუნდაც ეს წერილები. გავაგრძელოთ მეგობრებო. მეორე მოყოლიდან მეორე თავის. ფრთხილად არავინ გასტუნოთ სიბრძნის მოყვარებითა და პუჭის საცდურით, კაცთა გადამოცემებისა თუ ქვეყნის საწყის თამბებით და არა ქრისტეს თანახმად. რადგან მაშინ კვიდრობს ღვთაების მთელი სისავსე სხეულებრივად და თქვენ სავსონი ხართ მასში, ვინც არის თავი ყოველი თავრობისა და ხელმწიფებისა, ვისშიაც წინა დაიჭვით ხელთუქმნელი წინა დაცვით, ცოდვილი ხორციელი სხეულისაგან განძარცვით ქრისტეს წინა დაცვით. აი მეგობრებო, რა არის ნამდვილი წინა დაცვა? როგორც იერემიაში წერია, ხო? წინა დაიჭვით გულის ჩუჩა და არა ასოსი. იმიტომ რომ ეს წინა დაცვა, ჩვენი წინა დაცვა არის არა ხორცის მიერი, ასოს მოკოთა, არამედ სულის მიერი განძარცვა ცოდვილი
სხეულისგან. ანუ ჩვენში მკვიდრობ ცოდვა რადგან სხეული ხრწნას ექვემდებარება და სიკვდილის ნიშანია ხრწნა, რომ ჩვენ კვდებით და იხსნება ჩვენი სხეული, მაგრამ ვინც კვდებით ქრისტესთვის ამ ქვეყანაზე და ცოცხლდებით მასში, გარანტირებული გვაქვს, ასე ვთქვათ, სასუფეველი. ანუ ის უკვე გადავიდა სიკვდილისგან ცხოვრებად, როგორც მე-5 თავში წერია იოანეს სახარების, ხო? შეგიძლიათ ნახოთ ეს. მუხლი, ვისაც ჩემის წამს არ წარუდგება სამსჯავროს, არამედ ის უკვე გადავიდა სიკვდილიდან სიცოცხლეში. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. იოანეს სახარების მე-5 თავის 24 მუხლში კითხულობთ. ვინც ისმეს ჩემს სიტყვებს და სწამს, იგი ვინც მომავლინდა მე, აქვს საუკუნო სიცოცხლე და არ წარუდგება სამსჯავროს, არამედ იგი უკვე გადავიდა სიკვდილიდან სიცოცხლეში. სიტყვებს დავაკვირდეთ მეგობრებო აუცილებლად, იმიტომ რომ სახარებას, როცა ვკითხულობთ, პავლეს წერილებზე სახარებას, ეს არ არის მხოლოდ ის იოანე, მათე, ლუკა და რაღაცა ვიღაცეები. ეს არის ქრისტეს მიერ ინფორმაცია, რომელიც თავად იესო ქრისტესგან ეუწყა მოციქულებს და არა მარტო მოციქულებს, არამედ 500-მდე მეტ ძმას. წარმოგიდგენიათ ახლა აღდგომის შემდეგ 500-მდე მეტ ძმაში ვინ გულისხმობდა პავლე მოციქული, რომელიც ასე ვთქვათ, არიზერებდა ქრისტეს მოძღვრებას. ერთი პერიოდი. აი განახეთ მეგობრებო, ახლა ეს სად არის? აი რომ თუ ჩანს, დაინახეთ. აი ეს არის კოლასე მეგობრებო. კოლასე, ეს ტერიტორია თურქეთის ტერიტორია, ეს არის ჰიეროპოლისი, კარგად ჩანს, აბა ნახოთ. ეს არის ლაოდიკია, სადაც გაიარა პავლე მოციქულს, კოლასიდან ლაოდიკია უეჭველი უნდა გაიარა. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სახე არ გინახიათ, ეთქობა პავლე მოციქული არ დარჩა აქ-აქ, გავლით იყო და უბრალოდ წერილი მისწერა. აი 120 მილი, 190 კილომეტრი არის. 120 მილი კოლასიდან ეფესოში. აი იქიდან აქამდე ზუსტად ეს ტერიტორია გაიარა. ნახე როგორიც მთები არის, ეს არის თურქეთის დღევანდელი ტერიტორია. აი ეს არის დაბა სელჩუკი, დღეს ამას უწოდებენ სელჩუკი. სელჩუკი ქვია ამ ქალაქს, ეფესო, ძველი ეფესო. რომელიც წინა ლაივებში ჩვენ დავწერთ, ხო? 3 წელი იყო აქ პავლე მოციქული ეფესოში. გადაგებდა. აი ალბათ კარგად ჩანს კიდევაც, ხო? კოლასედან ავიდა ჰიეროპოლისი, ლაოდიკია და ესე ეფესოში. აი ეს არის ასია. აი ეს ტერიტორია იყო ასია, აქეთ ბითვინია და ესე რა, თურქეთის ტერიტორიაზე იყო ესე. გავაგრძელოთ მეგობრებო, ჩვენი საუბრები. წინადაცვათა არის ხორციელის სხეულისგან განცარცვა. მასთან ერთად დაიმარხეთ ნათლისღები და მასთან ერთად აღდგეთ ღმერთის ქმედითი ძალის რწმენით, რომელიც მათ აღადგინა გიმკვიდრეთით. და თქვენც, რომელიც მკვდარი იყავით ცოდვებითა და თქვენი ხორცის წინა დაუწვეთელობით, მასთან ერთად გაგაცოცხლათ ყოველი ცოდვის მოტევებით. და წარხოცა სწავლით ჩვენს გამო შეთხსული ხელწერილი, რომელიც იყო ჩვენს წინააღმდეგ და აიღო შუაგულიდან და მიეჭედა იგი ჯვარს. და ძალისგან გარდაცვალა მთავრობანი და ხელმწიფებანი საჯაროდ განაგიქა იგი და ისინი და თვით იმძლავრა მათზე. მაშინ ურავინ განსჯით საჭმლისა და თუ სასმლის, ან რაიმე დღესასწაულის, ან კიდევ ახალი მთვალისა თუ შაბათთა გამო. რაც ჩრდილია მომავლისა, ხოლო სხეული არის ქრისტესი. ურავინ გასტუნებთ თვითნებული მორჩილებითა თუ ანგელოზთა მიმართ სახურებით, რომელიც არასოდეს უხილავს. ამაოდ გალაღებულს თავისი ხორციელი გონებით და განშორებულს თავისაგან, ვის მიერაც მთელი სხეული სახსრთა და ნაწევართაგან შეკრული და შეერთებული იზრდება საფრთხო ზრდით. ამრიგად, თუ ქრისტესთან ერთად მკვდარნი ხართ ქვეყნის საწყისისათვის, მას როგორც კვლავ ქვეყნად ცხოვრები, რატომღა მისდევთ მის წეს? ნუ შეეხები, ნუ ეგები, ნუ გაეკარები, რაც იხსნება ხმარებისგან კაცთა შემეცნების და მოძღვრებისა, რაც მოჩვენებითი სიბრძნეა მხოლოდ თვითნებული მსახურებით, მორჩილებით და სხეულის მოძულებით, მაგრამ არა რაიმე ღირსებისათვის, არამედ რაც საჭიროა ხორცის საზღობად. აი აქ მეგობრებო, პირდაპირ ამ ხელს რელიგიურ მიმდევრებს, რომლებიც, ასე ვთქვათ, რაღაცა წესებს იცავენ, შაბათობებს, წირვებს, რაღაცა დღესასწაულებს იხდიან და აქეთ კიდე არიგებენ ჭკვალზე, ნუ შეეხები, ნუ იგებენ, ეს არ გააკეთო, ეს არ გააკეთო და თქვენ რომელიც ქრისტესთან ერთად მოვდით, დაიმარხეთ. როგორ შეგიძლიათ ამ წესების მიხედვით, ხორციელი წესების მიხედვით კიდევ იცხოვროთ, ეს ფაქტურად ქრისტეს შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ქრისტე თუ ჩემში და მოქმედებს ჩემში, იმას არ სჭირდება მითითება რა გააკეთოს. ამიტომ იესო ქრისტე რომ კაცი შაბათი კაცისათვის შეიქმნა და არა კაცის შაბათისათვის. და ეს ცოდვა, რომელიც ბრძანებლობდა ჩვენზე, ხო? მიალურსმა ჯვარზე.
ანუ ჯვარზე ტანჯვის ფორმა იგულისხმება ჯვარცმით, ხო? ანუ თვითონ წერიდან ჩამოხსნეს და ჯვარი არანაირად არ იგულისხმება ხის ესეთ ფორმაში. ჯვარის ფორმა ჩვენ არ ვიცით იესო ქრისტე როგორ ჯვარზე გაიქრა, რა ფორმის იყო და არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ჯვრის ატრიბუტიცია და სამკაულად ქცევა, იმიტომ რომ ჩვენთვის ჯვარცმა არის სტავროსენ ბერძნულად ნიშნავს ტანჯვის ფორმას, დევნას ქრისტეს სახელის გამო და არა რაღაცა ჯვრის დაკიდება და იმის გაკერპება და სამკაულად ქცევა. მაქსიმ აღსარებას ჰქონდა ამ მოხთან დაკავშირებით, რას ნიშნავს ძალისაგან გარძასვლა მთავრობანი და ხელმძიფებანი. ხა ვეძებ ამ ნაშრომს და თუ ნახე წავიკითხავ. დიდ დროს კი წაიღებს, მაგრამ აუცი საჭიროდ ჩავთვალე, რომ ეს იყო 21 კითხვა. 21 კითხვა ეს ქონდა ახალ ქართულადაც არის, მე მგონი და ძველი ქართული ხელნაწერებიდანაც ამოწერე. კითხვაი ასეთი არის. ვით არ გულისხმა იყოფებინ სიტყვაი მოციქულისა პავლეს ვით არ ახოცა ჩვენთვის ხელის წერილი ბრძანებითა რომელი იყო ანტაკრად ჩვენდა და იგი აღიღო შორის და შემსჭვალა ჯვარსა განიძარცვა მთავრობანი და ხელისუფლებანი საჩვენებლად იქნა განაკარვა იგინი მაშინა რაი არს ესე თუ განიძარცვა მთავრობანი და ხელისუფლებანი და ოდეს შეემოსნეს უფალსა მთავრობანი და ხელისუფლებანი ბნელისანი ვინაიდან ცოდვაი არ აქნა არა იპოვა ზაკვაი პირსამის ანუ როგორ შეიმოსა ბოროტი ძალისა და მთავრობის ხელისუფლებაო ბნელისანიო იესოსო თუ კი ცოდვა არ უქმნიო ანუ რომელი იყო ხელისწერილი იგი რომელი იყო ანთრაკრა ჩვენ და აღიღო იგი შორის და ჯვარსა შემწვალა ანუ რომელი ცოდვა იყო ის ცოდვის მიმართ ხელისწერილი რომელი ცოდვა გვასამართლებდა რომელიც ქრისტემ აიღო და მიამსჭვალაო და მე მაქსიმ ახსენებდა მას პასუხობს ძველ ქართულად თავდინებურობდი მაგ ახალ ქართულადაც არის თუ გინდა ახალ ქართულად წავიკითხო თუ გინდა ძველ ქართულად დიდ დროს არ წაგვართმევს რა მაინც ხა ორი თავი გადარჩა ბოლოს შემდეგ უკვე ლაუდიკეების თორეს განვიხილოთ და მოდი ეს წავიკითხოთ რაღაც განიარაღა მთავრობანი და ხელისუფლებანი კოლოსელთა ეპისტოლეს მეორე თავის მე-15 მუხლი რას ნიშნავს ეს და ასე შემდეგ როგორ მოხდა ისე რომ უფალი შობილი უცოდველი სახით მთლიანად მათით იყოს მოსილი ანუ ეს ბოროტი მთავრობით და ხელისუფლებით როგორ იყო მოსილი უფალი ასეთ კითხვას სვავს ეს არის თალასი იყო ესეთი ვიღაც ხუცესი რომელიც მაქსიმ ახსარებას უსმენს კითხვებს და მაქსიმ ახსარებას პასუხობს არის წიგნი ესეთი კითხვა პასუხი თალასისათვის პასუხი ასეთი არის სიტყვა რომელიც ყველაფერში ჩვენ გვავს ცოდვის გარდა და რომელიც ჩვენს არში გამოიხატა და რომელიც გახდა სრულყოფილი ადამიანი თავის არში მოიცავდა პირველ ადამიანს რომელიც მასში ვლინდებოდა როგორც წარმოშობის ასევე დაბადების მიხედვით რამდენადაც პირველი ადამიანი რომელმაც ღმერთისგან მიიღო ყოფა და მისგან მომდინარეობდა თავისი წარმოშობით თავისუფალი აღწნისა და ცოდვისაგან რამე თუ ისინი მასთან ერთად არ შეიქმნა მაშინ როცა მან ცნება დაარღვია და შეცოდა ამის შედეგად კი მას დაბადება მიეძღო ნებისა და შიშის გავლით. ამიტომაც მისი ნებისგან მომდინარე ცოდვას უკვე ჰქონდა დასაბამი ბუნების კანონით. ამ ნების ძალით არავინ არაა უცოდველი, რამე თუ ყველა ბუნების მიხედვით ექვემდებარება დაბადების კანონს, რომელიც ცოდვის მიზეზით თავდაპირველი წარმოშობის შემდეგ იქნა შემოღებული. ეს არის ქრისტემდე, ანუ ადამიანურ ბუნებაზე საუბრობს აქ მაქსიმ ახსენებელი, რომ ღმერთის გარეშე არ არსებობს, ასე ვთქვათ, უცოდველი ბუნება ადამიანის. იმიტომ თავიდანვე ბავშვობიდანვეო, სიყრმიდანვე, დაბადებიდანვეო, ბოროტებისკენ ამიდრეკილი ადამიანის გულიო. როგორც ამოს უფალი ნოეს ეუბნება, ხო? აღარა წავწყვინდა ადამიანის მსგავს საჭირით, არამედ განს დაბადებიდანვე ბოროტებისკენ ამიდრეკილი ადამიანის გული. ადამიანის დანაშაულის მეშვეობით ადამიანის არსში შემოდის ცოდვა, ხოლო ცოდვის მეშვეობით დაბადების ვნება. რამდენადაც დაბადების ამ ვნებასთან ერთად აღზევდა ცოდვის გავლით პირველი დანაშაულიც. ადამიანის არსისთვის, რომელიც თავისი ნებით უწყვეტადაა შეკრული მზაკრული კავშირებით. არ იყო ხსნის იმედი, რამე თუ რაც უფრო მეტს ინდომებდა ის დაბადების მეშვეობით, მით უფრო მეტად იბოჭავდა თავს ცოდვის კანონით და ფლობდა რა ქმედით დანაშაულს ნების შედეგად. მოიცავდა რა თავად ნებაში ბუნებრივი იძულებითი გარემოებების ძალით ცოდვის გამრავლებას ის გვაროვნული ცოდვის ცნებაში დაბუდების ძალით მოექცა ყველაზე ციური ძალის საწყისისა და ძალაუფლების ზემოქმედების ქვეშ, რომელიც ვლინდებოდა არაბუნებრივი ნების მეშვეობით და რომელიც
დაფარული იყო ბუნებრივ ნებაში. მათი მეშვეობით მოქმედებდა ნებისმიერი მზაკრული ძალა, არსის ნების ძალით აკეთებდა ნებას ბუნებრივი ნების მეშვეობით, მიემართა არაბუნებრივი ნების ხრწნისათვის. აი მაღალ ფარდონული სიტყვებია, მაგრამ ალბათ გამგები გაიგებს. შესაძლოა ღვთის მხოლოდშობილმა ძედა სიტყვამ, რომელიც მისი ადამიანთა მოყვარეობით სრულყოფილი ადამიანი გახდა, რათა ადამიანის არსი ეხსნა ამ მზაკრული უსაშველობისგან. მიიღო უცოდელობა ადამიანის პირველადი მოწყობის მიხედვით და ფლობდა მას უხრწნელობით დაბადებიდან კი, რომელიც შემოღებული იქნა არსში ცოდვის შემოსვლის შედეგად. მიიღო მხოლოდ ნება ცოდვის გარეშე, რამდენადაც როგორც თქვი, მზაკრული ძალები ცოდვის მიზეზით ადამიანის ნებაზე სხვადასხვა ზემოქმედებას ახდენდნენ, რომელიც უხილავად იყვნენ დავანებული არსის კანონში იძულებით. ისინი რასაკვირველია ჭვრეტდნენ რა ხორცის მიზეზით მაცხოვარში ადამიანის ბუნებრივ ვნებას და ვარაუდობდნენ რა რომ ღმერთიც როგორც უბრალო ადამიანი იძულების აუცილებლობით თავს მოიხევდა არსის კანონის და არა იმოძრავებდა ნების თვითგამორკვევით თავს დაესხნენ მას იმ იმედით რომ დაარწმუნებდნენ და ჩაუნერგავდნენ მას წარმოსახვაში ბუნებრივი ნების მეშვეობით არაბუნებრივ ნებას და ამით მათთვის რაიმე მისაღების გაკეთების იმედი ჰქონდათ. მან ტკბობით სტუნების გზის პირველივე გამოსტაზე მოიცილა ისინი საკუთარი თავიდან და არსიდან. თავად დარჩა რა მიუწვდომელი და შეუხებელი მათთვის. რასაკვირველია მოგვაწერა რა ჩვენ და რა საკუთარ თავს გამარჯობა და როგორც კეთილის ისე წარმოაჩენდა მის მიერ მიღწეულ ყველაფერს მათთვის, ვის გამოც გახდა ადამიანი. რამე თუ თავად მას, რომელიც არის რა ღმერთი, მეუფე და თავისუფალი არსით ყოველგვარი ნებისგან, არ სჭირდება ცდუნება, მაგრამ მან დაუშვა ის იმისათვის, რომ ჩვენი ცდუნებით მიიზიდა მზაკრული ძალა. რათა ერთი მხოლოდ მასთან შეხებით გაენადგურებინა ის, რომელიც მის დაღუპვას ფიქრობდა, როგორც თავიდან დაღუპა ადამი. გასაგებად საუბრობ, მეგობრებო, რა. ასე ჩამოიშორა მან პირველივე ცდუნებისას მასზე თავდასხმელი საწყისები და ხელისუფლება. განდევნა რა ისინი ადამიანური არსიდან განკურნა ნება მასში ტკბობასთან მიმართებაში და წაშალა საკუთარ თავში ადამიანის დაწერილი, რომელიც მდგომარეობდა სიამოვნების ვნებაზე ნებაყოფლობით თანხმობაში. ამ დაწერილი ძალით ადამიანმა, რომელსაც გააჩნია ნება, რომელიც მიდრეკილია სიამოვნებისკენ, მდუმარედაც კი აღიარა საქმეების ზაკრული დესპოტია საკუთარ თავზე. სიკვდილის შიშით არ გაინთავისუფლა რა ტკბობის უღლისგან. ამდენად ღმერთმა, რომელიც მოექცა ტკბობით პირველი ცდუნების ქვეშ, დააუძლურა მზაკრული ძალა, საწყისები და ძალაუფლება. შემდეგ ის მათ აძლევს ნებას გააკეთონ მეორე თავდასხმა და მას მოუწყონ სხვა გამოცდა ცდუნებით, ტანჯვისა და წვალების მეშვეობით. რათა სრულიად გამოფიტოს საკუთარ თავში მათი ბოროტების დამღუპველი შხამი, ისევე როგორც ის ასუსტებს ცეცხლს სრულიად ანადგურებს რა მას ადამიანის არსში და ჯვარცმის სიკვდილის დროს იშორებს რა საწყის და ძალაუფლებას. დარჩა რა დაუძლეველი ტანჯვისთვის და უფრო მეტიც იქცა რა საშინლად სიკვდილისთვის, უფალი ადამიანის არსიდან დევნის ვნებას ტკივილის მიმართ, რომელსაც სულ სწრაფად ემალებოდა ადამიანის ნება, რომლის ძალითაც ის მუდმივად და სურვილის საწინააღმდეგოდ იყო დათრგუნული, სიკვდილის შიშით. ემხრობოდა რა ტკბობის მონობას იმისთვის, რათა ეცოცხლა. როგორც ჩანს, უფალმა ჩამოიშორა საწყისი და ძალაუფლება უდაბნოში ცდუნებით პირველივე გამოცდისას. განკურნა რა მთელი არსის ნება ტკბობის მიმართ, მან კვლავ ჩამოიცილა ისინი სიკვდილის დროსაც. ასევე განდევნა რა არსიდან ნება ტკივილის მიმართ. მისი ადამიანთა მოყვარეობის მიხედვით აქცია რა საკუთარი თავი ბუნებრივად ჩვენი გამოსწორებისთვის და უფრო მეტიც ჩვენთვის როგორც სიკეთის სახით ჩათვალა მის მიერ განხორციელებული დიდება. რამდენადაც მიიღო რა არსის ვნება ცოდვის გარდა, რომლის დახმარებითაც ნებისმიერ მზაკრულ და დამღუპელ ძალას ჰქონდა ჩვეულება ეწარმოებინა თავისი მოქმედებები, ის მათგან განთავისუფლდა სიკვდილის დროს, გაიმარჯვა რა მათზე, როცა მათ ხრიკებისთვის მიმართეს მას და გახადა ისინი სასაცილო ჯვარზე სულის მიბარებისას, მას შემდეგ რაც მათ ვერ იპოვეს ვერაფერი მის ნებაში რაიმე ისეთი, რაც არსისთვის დამახასიათებელი იქნებოდა, თუმცა განსაკუთრებით ელოდნენ მასში რაიმე ადამიანურის პოვნას ხორციელობის ნების ძალით. ამიტომ მათ რასაკვირველია მან თავისი ძალით და ჩვენგან აღებული მისი წმინდა ხორცის მეშვეობით, როგორც ერთგვარი დასაბამი კოლოსითა მათ ეპისტოლეს პირველი თავის 18 მუხლი. იგია სხეულის ეკლესიის თავი, იგია საწყისი ყველა მოკვდავზე უწინარეს დაბადებული, რათა ყველაფერში პირველობდეს. ანუ ის არის პირველი დასაბამი, გაათავისუფლება მთელი კაცობრიობა მასთან შეერთებული ბოროტების ვნებისგან, დაუქვემდებარა რა თავად ამ ნებას, ოდესღაც მასში, ანუ ნებაში არსებული არსზე მზაკრული ბატონობა. ანუ ქრისტე აქ წერია, რომ ის იყო ყველა მოკვდავ ადამიანზე უწინარეს დაბადებული.
ამიტომ რახან ესეთი იყო ქრისტე, მას არ ქონდა ჩადენილი ადამიანისნაირად ურჩობა და ზუსტად ეგეთი ადამიანი რომ განკაცდა, რომელიც ადამიანთა უწინარეს იყო დაბადებული და მას არ ქონდა ცოტა ჩადენილი. ზუსტად ეს ვერ ნახა ეშმაკმა მის სხეულში მსგავსი ესეთი რაღაც და ამის გამო მისი მძლავრობა და ხელმწიფება ქრისტეს სხეულით შეიმუსა. მე მგონი გასაგებად ხსნი მეგობრებო, ეს მაქსიმე აღსარებლის უძლიერესი ნაშრომი არის. შეიძლება უფრო სხვაგანაც უფრო ფარული და ამაღლებული გაგებით იმ ადგილის განხილვა, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ საღვთო დოგმატების წარმოუდგენელი საიდუმლოები როგორც იცით, არ უნდა გაცხადდეს წერილობითი სახით აღბეჭდის მიზნით. დავკმაყოფილეთ ზემოთქმულით, რომელსაც უხერხულობაში მოხავს ბობოქარი აზრი. თუ ღმერთი ინებებს, განჭვიდოთ ეს სულიერი თვალისჩინით. ჩვენ ერთობლივად გამოვაკვლევთ მოციქულის აზრს. ეს არის პრეპოდობნი მაქსიმის პოვედნიკ, ვაპროს ატვეტიკ ფალასიუ. და ხელნაწერი არის A636 გვერდი 105. შეგიძლიათ მიხვიდეთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და ნახოთ. აქ ორივე მაქვს მეგობრებო გაკეთებული. ეს არის ძველ ქართულადაც და ახალ ქართულად. უბრალოდ ძველ ქართულად რო წავიკითხო აზრი არ აქვს. თორე შემიძლია ნებისმიერს გამოგიგზავნოთ ინტერნეტის საშუალებით Facebook გვერდზე მესენჯერში. არ არის ამის პრობლემა. გავაგრძელოთ მეგობრებო, წავიკითხოთ ახლა ჩვენ მესამე თავი კოლოსთა ეპისტოლეს მესამე მეოთხე თავები და მე გადავიდეთ ლაოდიკიელთა ეპისტოლეს. თუ კი ქრისტესთან ერთად აღზრდით, ზეცისას ეძიებდით, სადაც ქრისტე ზის ღმერთის მარჯვნივ. ზეცისას ფიქრობდით და არა ქვეყნისას. ერთი სამსახურში ყავდა ერთი მეგობა ისა უფროსი და რა ხდება ლევან აბა გავაგებინეო რა ის სასუფეველში რა დამცინავი ტონით იძახდა ხოლმე. არ არის ცუდი გულის კაცი, მაგრამ ესე მეუბნებოდა ხოლმე რომ რაო სასუფეველზე გადაგებო რა ხდება იქ სასუფეველში აბა მოგვიტევი. მე უთხარი, სულ ფიქრობ და მე უთხარი, კაცო, ხორცელზე არ უნდა იფიქრო, არამედ ზეციერზე მეთქი, ხო არ წაგიკითხავს მეთქი და აი წერია, ხო? საწერია ბავშვი და წავაკითხე რომ ზეცისას ფიქრობდე და არა ქვეყნისას. მესამე თავის მეორე მუხლი კოლოსთა ეპისტოლეს. აუ ესე იგი მე ქვეყნისას ფიქრობ, ხო? აბა ესე იგი რომ დამცინი ხარ, ზეცისას ფიქრობ, მე ბიბლიოს კითხულობ და დამცინი ხარ, ხო? ესე იგი შენ ქვეყნიერი ხარ და შენ ვერასდროს ვერ შეიგნებ სულიერს. თუ შორს ხარ შენ ქრისტეს სიყვარულისგან. ამიტომ უნდა შეინანო, მოინანიო, მიიღო ქრისტე და იქცე ქრისტეს სხეულის ნაწილად, რომელიც აღარ სოდავს. თორე ღვთის თესლი რჩება მასში და შეუძლებელია რომ ქრისტიანმა კვლავინდებურად სოდოს თუ დაუჯერებ პავლეს იოანე მახარებას ამბობს ეგეთ რაღაცას, ხო მესამე თავში თავის პირველი წერილს. ღვთისგან შობილი არავის სოდავს, იქნას ღვთის თესლი რჩება მასში და აღარ შეუძლია რომ სოდოს. იქნას ცოდვა და ცოდვი ჩადენ ეს ეშმაკის ხრიკია, ეშმაკის ხრიკებია და ვინც ეშმაკისგან არის ის სოდავს მხოლოდ. ქრისტეში დაბანებული აღარ სოდავს. გავაგრძელოთ მეგობრებო, ეს არის მეოთხე მუხლიდან. მესამე მეოთხე. რადგანაც მოკვდი და სიცოცხლე თქვენი დაიფარა ქრისტესთან ერთად ღმერთში. როდესაც გამოჩნდება ქრისტეს სიცოცხლე თქვენი, მაშინ თქვენც გამოჩნდებით მასთან ერთად დიდებით. მაშინ მოგვდინეთ თქვენი მიწიერი ასონი. სიძვა, უწმინდურება, ნება, ბოროტი გულისთქმა და ანგარება, რაც არის კერპსახურება. რომელთა გამოც მოიწევა რისხვა ღვთისა ურჩობის ძეთა თავზე, რომელთა შორისაც თქვენც იარებოდით ყოველდღიურად, როცა ცხოვრობდით მათში. აი მეგობრებო, აქ გამახსენე ხა ჩემი ცხოვრება მათთან. როდესაც მათთან ერთად გალობდი, მეც ვიზიარებდი მათ ასე თქვა ხატების კერპსახურებას, რომელსაც აი ანგარების მოყარეობა, ხო ფულით ოქროს ხატები რა თუ ნახაც ოქრო ამიხსენე. ის ხატება მსგავსება ღმერთისა და რა ძვირფასია ის უნდა მივანიჭოთ. რა ძვირფასი უნდა მიანიჭოთ. ღმერთი არავის გავს შეუძლებელი არის ღმერთი რამეს გავდეს. მისი მსგავსება არ არსებობს დედამიწაზე. არც ხატით, არც რაიმე გამოსახულების სახით. არ შეიძლება მისი დაყვანისება. ხო წეულია ყველა ვინც ადამიანის ხელით გაკეთებულ ნივთს კოცნის ან მუხლებზე უდგება ან ლოცულობს მის წინაშე. ხოს განრისხებულია უფრო უფალი მათზე ურჩობის ძეებზე. და ეგეთ ხალხზე, რომ ესე იგი ლოცულობენ იმათვის, ვისაც არ შეუძლია პასუხის გაცემა. ხო, ხატზე ხარ პასუხი უნდა გაქცეს, ფეხზე არ დადის და ვერ ადგება და შენს გამო ვერ იმასუშება. ხო, დაფრინავს ის ღვთისმშობლის ხატიო, კიდე რო იძახია. სისხლი მოზის თვალებიდან და ლაპარაკობს კიდევ ისო. გესმის, რასაც კი ლაპარაკება, მე პირებს თუ აჩმასუნებს ეს ხო სატანური ძალაუფლება. აი ხატების დაფრინავ, ხო, მართლა დაფრინავს, არის სატანური ძალაუფლება, რომ ხალხს გადაადგილების საშუალება აქვს, ასევე სისხლიც მოზის. ეს არის ყველაფერი სატანური, უნდა გეშინოდეთ მეგობრებო, რა მე რო ეგეთი რაღაცა დავინახე ჩემს სახში, იმის მერე მოგიშორე ყველაფერი. ეგ ხატი არის სატანისეული, ჯადოქრებსაც აქვს ხატები. ჯადოქრული ისინი არის რა, იმ კურთხევაში შესული, მღვდლების მოქმედება უფრო ჯადოქრობას გავს, ვიდრე ღვთისმსახურებას. აი ღვთისმსახურება ის არის, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ.
ხო ძალიან ბევრს არ ჯერა ხო ამის. ნახეთ უყურეთ, ესე იგი მართლმადიდებლური დოქტრინა ასწავლის რომ შეუძლებელი არის ადამიანის იყოს უცოდველი. ანუ ისინი კლავინდებურად პატიობენ სიძვას, მუშებას, აღსარებით და ზიარებით, ხოლო აი პავლე მოციქული თავის წერილში კოლოსელთა მიმართ ამბობს რომ თქვენც ოდესღაც ამათ წრეში იყავით, მაგრამ ახლავ ხოლო რაც განიშორეთ ყველაფერიო, რისხვა, გულისხმობა, ბოროტება, გმობა და უშორი სიტყვა თქვენს ბაგეთაგან. ნუ ეცრობით ერთმანეთს, განიძარცოთ ძველი კაცი მისი ყოველი საქმითურთ და შეიმოსეთ ახალი, რომელიც განახლდება, შემეცნებით თანახმად მისი ხატისა, ვინც შექმნა იგი. ერთადერთი ხატი არის ღმერთის იესო ქრისტე. მისი ძე არის და სხვა ხატი მისი არ არსებობს. ხელთუქმნელი მისი ძე არის, ხო? და არა ხელთქმნელი. სადაც არ არის ბერძენი და იუდეველი, წინადაცვეთილობა და წინადაუცდელობა, ბარბაროსის კვითი მონა თავისუფალი, არამედ ყველაფერი და ყველაფერში ქრისტე. ესე იგი ეროვნებას ხაზი გადაესვა უკვე ქრისტე თუ ხდები, ჩვენთვის სომეხიც, ბერძენიც, ლათინიც, კათოლიკეც და ის ყველაფერი ვინც არიან, ხდება ერთი ქრისტეში, თუ მიიღებენ იესო ქრისტეს, ხო? თუ ვიღაცა რო იტყვის, ის პროტესტანტი იყო, ეს ბაპტისტი იყო, რატომ მიიღეთ ეკლესიაში? ბიჭო, იმათმა თუ მიატოვეს და ქრისტე შეიმოსეს, რატომაც არა? მე არ ვარყოფ რომ ისინი ქრისტეში გაწევიანდნენ და ქრისტეს სხეულის ნაწილებად აქცია თავად მამაღმერთმა. ამიტომ მივიღოთ ჩვენ ძმებად. ეროვნებას რას უყურებ შენ? რუსი არის, ფრანგია თუ ესპანელი არის. თავი ქრისტე მიიღოს. მას შეიმოსეთ როგორც ღმრთის რჩეულია. წმინდათა და საყვარელთა. გულმოწყალება შემწყნარებლობა, სიტყვება, სიმდაბლე, სიმშვიდე და დიცულობა. ანუ შეიმოსეთო როგორც ღვთის რჩეულებს აქვთო და წმინდანებს და მის საყვარლებს. გულმოწყალებაო რჩევიათო რა, ესე რჩევაზე აქვს საუბარი. სიტყვება, სიმდაბლე, სიმშვიდე და დიცულობა. მიუტევეთ და თქვენი თავი მიჰბადლეთ ერთურს. თუ კი ვინმესთან მიმართ აქვს საჩივარი, როგორც ქრისტე მოგიტევათ, ის ასევე თქვენც მიუტევეთ ერთმანეთს. ხოლო უწინარის ყოვლისა შეიმოსეთ სიყვარული, რომელიც არის სიმტკიცე სულქმნილებისა. და აი ყველაფერს განაგებდეს თქვენს გულებში მშვიდობა ღვთისა, რომლის მიმართაც ერთი ხორცით ხართ ხმობილნი და მადლიერნი იყავით. ანუ აქ საუბარი კი არა რომ ქრისტიანი შემდგომშიც კიდევ ცოდავდეს და ერთმანეთს მიუტევოთ წარამარა. აქ არის რა უნდა მიუტევოთ ერთმანეთს თუ კი ჩვენი სინდისის სრულყოფილი. აქ არის საუბარი იმ ადამიანებზე საუბარი რაც ეგანად ხო იმ ტაძარში იყვნენ, იმ მსახურებაში იყვნენ და გამოიყვნენ იმას და გახდნენ ქრისტიანები და ქრისტიანის მიმართ რა აქვს მისატევებელი თუ ძმა ხარ რა მიხსენ. ქრისტე გიყვარს, მეც მიყვარს, ხო დავთორდა ყველაფერი. მოქმედა ჩვენ. რა არის აქ გასაყოფი და გასარჩევი და საჩხუბარი, ხო? თუ პავლე მოგულისხმობს იმ ადამიანებს, ვინც მოექცა და გახდა ქრისტიანი, იქამდე იყავით მიმტევებლები. ნუ გაუხსენეთ მას. ხა პავლე მოციქულიც რო ეთქვა, რომ შენ იცი ბიჭო, აი ახლა დევნიდი ქრისტიანებს და ეხა მოდი ხარ მე მარიგებ ჭყვაზე როგორც მოსეს ეუბნებოდნენ. ხო, რო ისო, შენო წეღანო ეგვიპტელი მოკალინდა, ეხა ჩვენს ჩავრათ ვინ დაგადგინაო მოსამართლეთო. შენ სხვა არ გინდა ჩვენი მოკლავ. აი ესეთები ნუ იქნებით მათ მიმართ შემწყნარებლები და მიმტევებლები ვიყოთ, მიმღებები. რადგანაც შეუძლებელი არის რომ ქრისტიანი იყოს მიკერძოებული რჯულში. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი რელიგია. ეს არ არის რელიგია, ქრისტიანობა რელიგიაც არ არის. ეხა მოუნდებათ ბიჭო ამათ კიდე რა. და სიტყვა ქრისტესი მთელი სიბნით და სიელხვით დაემკვიდროს თქვენში. ასწავლიდეთ და შეაგონებდეთ ერთმანეთს ფსალმუნებით, საგალობლებითა და სულიერი შესხმით. მადლიერებით უგალობდეთ თქვენს გულებში უფალს. და რასაც უნდა იქმოდეთ სიტყვით თუ საქმით, იქმოდეთ მას უფლის იესოს სახელით, რათა მადლობდეთ მის მიერ ღმერთსა და მამას. ცოლებო დაიმორჩილეთ თქვენს ფრებს, როგორც ჯერ არს უფალში, როგორც საჭიროა ისე უფალში. ქმნებო გიყვარდეთ თქვენი ცოლები და ნუ იქნებით კაცრნი მათ მიმართ. შვილებო დაიმორჩილეთ მშობლებს ყველაფერში, რადგან ეს იამება უფალს. ყველაფერში დაიმორჩილეთ მშობლებს. ხედავთ მეგობრებო, ანუ მშობელი რაც უნდა ცუდი იყოს, ანუ ღვთის მოძულეც, ასე ვთქვათ, ყველანაირად უნდა ვეცადოთ რომ შევაყვაროთ. და მაინც მშობელიო რო იძახიან ხოლმე, ხო როგორც ზირაქის სიმნეში წერია, რომ ნუ მიატოვებ მამა შენს სიბერის დროს. აი რომ ხედა ის არის, ხო? რაც უნდა იყოს მამაო. აუც, ღმერთი გამოაცხადებს. მამებო, ასევე ხანახეთ რას ამბობს, მამებო ნუ განარისხებთ თქვენ შვილებს, რათა არ დაეცნენ სულით. აგრეთვე მამებსაც მიმართავს.
მონებო ყველაფერს დაემორჩილეთ თქვენს ხორცილ ბატონებს არა თვალასახვევად, როგორც პირმოთნელი, არამედ გულის უბრალოებით და ღვთის მოშიშებით. ანუ არანაირი სიყალბე არ უნდა იყოს უფროსების მიმართ, უნდა დავემორჩილოთ ის როგორც უფალს, რადგანაც როგორც უფალი ზრუნავს ჩვენს სულზე, ასევე ზრუნავს ჩვენი უფროსი ჩვენს მატერიალურ ყოფაზე, რომ ხელფას გვირიცხავს, ხო იმას რასაც ვაკეთებ. თუ ყველაფერი გავაკეთოთ იმის გულიზე კი არა რომ უფროს მოვაწონოთ თავი, არამედ გავაკეთოთ ღვთის სიყვარულის გულიზე, რომ საკუთარი სამსახურის ემსახურები ღმერთს და არ ადამიანს. ხო? ასე ვთქვათ, ფასით ხარ ნაყიდნი და ნუ გახდებით კაცთა მონანი. ამას პრობლემაციკო. ყველაფერს რასაც აკეთებთ, გულმოდგინედ აკეთებთ როგორც უფლისათვის და არა როგორც კაცთათვის. აი ახლა ეს მუხლი იყო, ზუსტად რაც ვთქვი 23 მუხლი, მესამე თავს. იცოდეთ რომ უფლისგან საზღაურად მიიღებთ სამკვიდროს, რადგან უფალს ქრისტეს ემსახურებით. ხოლო უსამართლოს მიეგება იმის მიხედვით, რაც უსამართლოდ მოიმოქმედა, რადგანაც უფლისთვის უცხოა მიკერძოება. ანუ ის ყველა ვინც იჩენს მიკერძოებას, ის არის უსამართლო. უსამართლოს უწოდებს ღმერთი მათ. ბოლო მეოთხე მუხლი წავიკითხოთ მეგობრებო კოლოსეთა ეპისტოლის და გადავიდეთ ლაოდიკეთა ეპისტოლის. აქედან ვეღარ ხედავ ხა მე ამ იმას და აქედან წავიკითხოთ ახლა ინტერნეტიდან. ჯობია ესე გავაკეთოთ. რომ თვალები დამეღალოს. ბატონებო, სწორად და სამართლიანად მოეპყალით მონებს. იცოდეთ რომ თქვენც ყავთ უფალი ზეცაში. იყავით მტკიცენი ლოცვაში და მადლიერებით იფხიზდეთ მასში. ჩვენთვისაც ილოცეთ, რათა სიტყვის კარი გაგვიღოს ღმერთმა. ქრისტეს საიდუმლო საუწყებლად, რისთვისაც შებურკილი ვარ, რათა ისე გავაცხადო იგი, როგორც მართებს რომ ვაუწყო. ბრძნულად მოიქეცეთ გარეშეთა მიმართ და გამოისყიდეთ დრო. ყოველთვის მადლიერი იყოს თქვენი სიტყვა მარილით შეზავებული, რათა იცოდეთ ვის რა პასუხი გასცეთ. ჩვენს შესახებ ყველაფერს გაცნობებთ ტვიქიკოსი საყვარელი ძმა ერთგული მსახური და თანამონა უფალში, რომელიც იმისათვის გამოგიგზავნეთ, რომ შეიტყოთ ჩვენი ამბავი და ნუგეშის წეს თქვენს გულებს. ონისიმესთან ერთგულ და საყვარელ ძმასთან ერთად, რომელიც თქვენიანია, ისინი გიამბობენ აქაურ ამბებს. მოკითხვას გითვლიან არისტარქოსი, ჩემთან ერთად ყოფი ტყვეობაში და მარკოზი ბარნაბას დისწული. ბარნაბა მოციქულის დისწული ყოფილა მარკოზი. დისწული, ხო? ბარნაბა მოციქულის დისწული. ანუ ბარნაბა მოციქულის დაყავდა ცოლად პეტრე მოციქულს, რადგანაც მარკოზი ვიცით რომ პეტრეშვილი იყო. ვიდო ეცანათესო. რომლის შესახებაც მოგივიდეთ უწყება. თუ მოვიდეს თქვენთან, მიიღეთ მეთქი. ასევე იესო იოსტოსად წოდებული ორივე წინადაცვეთილთაგანია, მხოლოდ ესენი თანაიღწოდნენ ღვთის სამეფოსთვის, რომლებიც ნუგეშინისცემად მეგცნენ. მოკითხვას გითვლიან თქვენიანი ეპაფრა, ქრისტეს იესოს მონა, რომელიც მუდამ იხდის თქვენთვის ლოცვებში, რათა მოწიფული და მტკიცედ დაჯერებული წარსდგეთ ღვთის სრულ ნებაში. ხედავთ მამის ნება არის რომ სიძვისგან ავიდოთ თავი. და სუფთად და პატრიოტიზმით წარვადგინოთ სული წმიდას ჩვენი სუფთა ჭურჭელი. რატო დაიგვანოთ ჩვენში სული წმიდა. ხედავთ მეგობრებო, ესე იგი ღვთის სამეფოს ქადაგებისათვისო. ღვთის სამეფოზე ქადაგებდნენ. როზეცაში ჩაეწერათ ადამიანთა სახელები. უფლის იესო ქრისტეს სახარების ქადაგებით. რადგან მოწმობ რომ დიდი გულშემატკივარია თქვენი და მათი ვინც ლაოდიკიასა და იერაპოლში, აი როგორც რუკაზე განახეთ წეგან, ხო, ლაოდიკია და იერაპოლის ზემოთ არის. მოგიკითხავენ საყვარელი მკურნალი ლუკა, ეს ლუკა რომელიც საქმემოწყვილე და წერა და სახარება, იყო მკურნალი ბერძენი და დემასი. აი დემასმა მიატოვა მე პავლემოციკული და წავიდა ლაოდიკიისა, წავიდა დალმაციას. დალმაცია არის მაკედონიის მხარეს. მეგობრებო. მაკედონიაში არის აქეთა მხარეს, ანუ რომის იტალიის კუნძულის მოპირდაპირე მხარეს არის დალმაცია. როცა ამ წერილს წაიკითხა, ხო, მოიკითხეთ ლაოდიკიელი ძმები, ნიმფა და მისი საშინაო ეკლესია. ხედავთ, ესე იგი ლაოდიკიელი ძმებიც იყვნენ, რომ ნიერთულაც ნიმფა და მისი საშინაო ეკლესია. ეკლესია არის კრებული ადამიანებისა. ოჯახი, როგორც სახლეული არის რომის კეისრის, ხო? როცა ამ წერილს წაიკითხავთ თქვენთან, ისე მოიქეცეთ, რომ ლაოდიკიელთა ეკლესიაში წაიკითხონ, ხოლო რომელიც ლაოდიკიელთათვის არის გაგზავნილი, თქვენც წაიკითხეთ. ანუ ლაოდიკიელთა ეპისტოლეს დავუწერე პავლე მოციქულს, ამას წყალი არ გაუვა და ჩვენ ამას მე წავიკითხავთ შემდეგ ეპისტოლეში და მის ავთენტურობაზეც ვისაუბრებთ. უთხარით არქიპოს, ხიზლად იყავით, რომ უფლისგან მიღებული მსახურება შეასრულოთ გო. მოკითხვა ჩემი პავლეს ხელით, გახსოვდეთ ჩემი ბორკილები მადლით თქვენთან ამინ. აი ეს როგორც ჩანს ეს პავლე მოციქულმა რომში დაწერა, ხო? იმიტომ ტყვეობაში იმყოფება და ბორკილებში არის. და ჩვენ ვიცით რომ პავლე მოციქული რომში იყო დატყვეებული. წავიკითხოთ, აი ლაოდიკიელთა მიმართ ეპისტოლე.
პავლე მოციქული არა კაცთაგან, არცა კაცთა მიერ, არამედ იესო ქრისტეს მიერ, ძმათა მიმართ, რომლენი არიან ლავდიკიას. მადლით თქვენებს მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფალი იესო ქრისტესაგან. აი ვიღაცა რო იძახის ხოლმე რომ მარტო უფალს ახსენებსო. უფალს კი არ ახსენებს მამა ღმერთისა და უფალი იესო ქრისტესაგან. მამასაც ახსენებ და იესო ქრისტესაგან. მე ვმადლობ ქრისტეს ჩემს ლოცვებში, რომ თქვენ მასში მკვიდრობთ და მტკიცენი ხართ მის საქმეებში. აღთქმული განკითხვის დღის მონოდელში. განკითხვის დღის მონოდელში აქ არ გულისხმობს მეგობრებო, ნუ იძახით თქვენ რომ ჩვენ ველოდებით საყოველთაო სამსჯავროს, არამედ ჩვენ ხსნის დღეს ველოდებით. და აქ რო წერია განკითხვის დღეს, პავლე იოანე მახარებელი ამბობს რომ გუნდანდობილი ვიყოთ განკითხვის დღეს. ანუ განკითხვის დღეს ველოდებით არა წარსაწყმედად, არამედ საუკუნო სიცოცხლისათვის. რადგან ჩვენ შეწყალებულნი ვიქნებით განკითხვის დღეს ქრისტიანები. ხოლო ისინი ვინც არ მიიღეს ქრისტეს სახარება და არ ეწმუნენ, ისინი დაიჯებიან. აღდგებიან საუკუნო სასჯელისათვის. ხოლო მართალი საუკუნო სიცოცხლისათვის. ამიტომ როდესაც აქ კითხულობ ჩვენ განკითხვის დღეს მოლოდინში ვართო, ქრისტიანები ვართ ხსნის მოლოდინის დღეში. და განკითხვის დღე რო ვიქნება, ეს აუცილებლად არის ნათქვამის თამას გულისხმობა პავლე მოციქული. ჩვენ არ განვიკითხებით. როგორც წავიკითხეთ ჩვენ მეხუთე თავის 24 მხრივ იოანეს სახარების, იქ არის საუბარი რომ ჭეშმარიტებით გეუბნებით თქვენ, ვისაც წამს ჩემი სიტყვა რომ მოამოვლინა მამამ, არ წარუდგება სამსჯავროს, არამედ ის უკვე გადავიდა სიკვდილიდან სიცოცხლეში. და ყურადღებით მართებს რომ დავწუნდეთ ამ ეპისტოლის ლავდიკიის ეპისტოლის ავთენტურობაში. რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი არ აღიარებს და იძახის რომ მე შემიძლია ეს დამეწერაო და გამეყალბებინაო. ამაზე მთელი ამბებია მე შევეხები ჩვენ ამის გარჩევას ნამდვილად ავთენტურია თუ არა ის ლავდიკიის მათი ეპისტოლე, რომელიც ბერძნულად არ არის შემორჩენილი, მაგრამ ლათინურად არის თარგმნილი რომელიღაცა ბერის მონასტერში, ანუ იპოვეს ეს წერილი. მოგეხსენებათ რომ პავლეს ეპისტოლეები ზოგი დევნაში იყო, ზოგიც არ შემორჩენილი და ანუ რომელიღაცა სარწმუნოების მიმდევრება, ანუ კათოლიკური სივრცე იყო მე მგონი იმ დროს, ბერები იყვნენ, ესეთი ლათინელი ბერები, თარგმნეს ლათინურად პავლეს ეპისტოლეები. და შემორჩენილი არის იქ რამოდენიმე ეპისტოლე, ხო? თუნდაც მესამე კორინთელთა ეპისტოლეც არის შემორჩენილი. იქ კორინთოში იყო ეგეთი ამბები, რომ ვითომ კორინთელთა აღდგომა უკვე იყო და პავლე მოციქული რომ კორინთელთა აღდგომაზე ლაპარაკობს, ანუ სრულმოძღვრება იყო გავრცელებული, რომლებსაც ძალიან ბევრი ადამიანი ცდუნდა, აცდუნებდნენ ამ სწავლებით, რომ ვითომ კორინთელთა აღდგომა უკვე იყო და ეს პავლე რომ კორინთელთა აღდგომაზე ლაპარაკობდა, ის იყო ყალბი. და მესამე კორინთელთა ეპისტოლეს მაგერაც წერს. არის კიდევაც ეს კორინთელთა ეპისტოლეები. ინგლისურ ენაზეა ნათარგმნი. წავიკითხოთ მეოთხე მუხლი. ნუ აღელდებით ამაო საუბრებით მათგან, რომელიც აუკუღმართებენ და გარდადიან ჭეშმარიტებას, რადგანაც ისინი ცდილობენ, რომ თქვენ ჩამოგაჩვენონ სახარების ჭეშმარიტებას, რომელიც ვიქადაგე მე. რატომაც ეს ეპისტოლე ეთყობა მაგით არ შეიტანეს ამ მამაოებმა და სასულიერო იერარქიის წარმომადგენლებმა აქ პირდაპირ მხილებაა, ხო? იმიტომ რომ ისინი აყალბებენ ქრისტეს სახარებას და ამაო საუბრებით ტვიც გიბურღავენ რა, ასე ვთქვათ. მეხუთე მუხლი ხა. და ღმერთმა ინებოს რომ ჩემს მიერ მოგცეუნი წარემატო სახარების ჭეშმარიტების ცოდნის სრულყოფაში, მათ და კეთილი საქმეების ქმნით, რომელიც შეგვეწევა ხსნისათვის. ხედავთ მეგობრებო, ანუ აქ ჩვენს კეთილი საქმეებზე კი არ არის საუბარი, რადგან პავლე მოციქული აღარ იტყოდა რომ არა ჩვენი კეთილი საქმეები, რადგან ღვთის ნიჭია ეს, ხო? გადარჩენა მხოლოდ წმენის მეშვეობით, არა ჩვენი კეთილი საქმეები. ფესელებს დროს წერს, ხო? მესამე თავის მეორე თავის მეორე მუხლში. აქ მას კი არ ასალაპარაკობს რომ კეთილი საქმეების ქმნით გადარჩებით, ანუ შეგვეწევა ის. არამედ წმენის მიერ, რომლის მეშვეობითაც არის უკვე ნაყოფები, ხო, კეთილი საქმეები. იმ წმენის დამსახურება ნიჭია ეს ღვთისათვის, თავისთავად ადამიანს ახლა ვერ დაიკვეხნის სიკეთის ჩადენით და მაგით ვერ გადარჩება ღვთის წინაშე. ვერც ერთი ხორციელი ჯულის დაცვით ვერ იმართლებს თავს ღვთის წინაშე, რაც არ უნდა მაგარი იყოს. აი არ მასვენებენ ეს რაღაცა. ან ძაღლი ყეფავს, ან ეს რაღაც პოლიცია, კაროჩი რა. მეექვსე მუხლი. და ახლა ჩემი ბორკილები, რომელსაც განვესდი ქრისტეში ცხადია, რომელიც მე ვხარობ და ვტყვები. ანუ ჩვენ თქვით, რომ პავლე მოციქული რომში იმყოფებოდა, ბორკილები დაადეს იმ პერიოდში, ხო, იერუსალიმიდან რომ შეიპყრეს, ასისთავმა ლისიამ გადაგზავნა, მე ფელიქსის წინაშე წავიდა, წარსდგა, მე აგრიპას წინაშე, მე რა მთელი რომი და კეისრის სამჯავროს იტყოდა. ვიცით რომ ჩვენ პავლე მოციქული დიდი ხანი იყო ბორკილებში. და აქ ცხადია, რომ ბორკილებში წერდა ამ ყველაფერს ეპისტოლეებს და დაუგზავნა თავისი საყვარელი მოციქულების და მოწაფეების მიერ თავის ძმებს. ტკბილობ, ანუ ხარობდა ტკბები ბორკილებში, მეშვიდე მუხლი, რადგან მე ვიცი რომ ეს არის ჩემი საუკუნო ხსნა, რომელსაც თქვენი ლოცვის საშუალებით მომაგებს სული წმინდა. ცხოვრობთ უკვდები, ჩემთვის ცხოვრება ქრისტეშია, სიკვდილი კი სიხარულია. აი ხვდებით რა ლამაზი სიტყვია ეს, როგორ შეიძლება რომ ვიღაცის მიერ მოგონილი იყოს რა. ცხოვრობთ უკვდებიო, ჩემთვის ცხოვრება ქრისტეში არისო. და სიკვდილი კი სიხარულიო. უფალი ჩვენი მოგმადლებს მის წყალობას, რათა გაქუნდეთ ერთი სიყვარული და იყოთ ერთსულოვან თანაშეწყობილნი. ამიტომ საყვარელო,
როგორც გსმენიათ ჩემს თანდასწრებაში, ასე გააგრძელეთ და გაკუნდეთ ღვთის შიში, რომელიც იქნება თქვენთვის საუკუნო ცხოვრება. რადგან ღმერთია ის, ვინც იქს თქვენში. ყველაფერს ისე ეკმოდეთ, რომ არ ასწოდოთ. აი ხედავთ მეგობრებო, აი უცოდველი ხარ, არ უნდა შეცოდო. ეს არის ქრისტიანის მოწოდება. და რა არის უმჯობეს საყვარელო, იხარებდეთ უფალი იესო ქრისტეში და მოერდეთ ყველას, ვინც ჭუჭყიანია სარგებელში. ხვდებით მეგობრებო, საუბარში როგორც შეატყობთ ადამიანს რაღაც სხვა რაღაცას ქადაგებს, მოიშორეთ, ესეთი მოიშორეთ. ეს ქრისტიანი არ არის. და ყოველი თხოვნა თქვენი ცნობილი იყოს ღვთისათვის და მტკიცე ქრისტეს მოძღვრებაში. და ყოველი საქმე სარწმუნო და მართალი იყოს, კეთილი და უბიწო, სამართლიანი და საყვარელი. დაიმარხეთ გულში, რაც გსმენია და მიგიღიათ, ფიქრობ, ეს ყოფს თქვენს მშვიდობას. მოგეკითხავენ ყველა წმინდანი. უფლის იესო ქრისტეს მადლით თქვენს სულთა. გაუგზავნეთ ეს წერილი კოლასელებს, თქვენ კი წაიკითხეთ კოლასელთა წერილი. აი ხა ეს ეპისტოლე როგორ უნდა იყოს მოგონილი ან შეთხზილი ვიღაცის მიერ. აი მე ამას ვერ დავწერდი. რაც არ უნდა მაგარი დონის თეოლოგი ვიყო ან განვითარებული. მე მიმაჩნია რომ ეს პავლე მოციქულის წერილია რა. ლაოდიკეელთან მიმართ, რომელიც ბიბლიაში არ არის შეტანილი სამწუხაროდ. ტექსტი ნათარგმნია ლათინურიდან, ორიგინალური ბერძნული ვერსია დაკარგულია. ხოლო ის რომ პავლე მოციქულის წერილი მართლა მისწერა ლაოდიკეელებს, თავად პავლე ამოწმებს. ამას ამბობს რომ მას ჰქონდა მიწერილი წერილი ლაოდიკეელებისადმიც, რომელიც ბიბლიაში არაა შესული ბევრი სხვა წიგნების მსგავსად, მაგალითად ბარნაბას ეპისტოლე, რომელიც იკითხებოდა ძველად ეკლესიაში და აგრეთვე პეტრეს სახარებაც იკითხებოდა, თომას სახარებაც, რომელიც არ არის შესული. და კიდევ ბევრი რამ ძველი ეპოქის მწერლები იცნობდნენ ამ ნაშრომს, მაგრამ ასე ვთქვათ, თავშეკავებით ეკიდებოდნენ მას. ევსები კესარიელი და ნეტარი იერონიმი მას ეპისტოლის სადაუს და ხანდახან აყალბებსაც კი უწოდებდნენ. კლიმენტი ალექსანდრიელი მის ავტორად მოციქულ ბარნაბას მიიჩნევდა, პატივცემდა მას თავისი ალეგორიების გამო და დაკარგულ ნაშრომს იპოტიპოსებში განმარტავდა კიდევაც ორიგინალ ნაშრომს კათოლიკე ეპისტოლედ მოიხსენიებს. ამას ადასტურებს, რომ ზოგიერთ ბიბლიურ კოდექსში ეპისტოლე წინა წერილში იყო შეტანილი და ღვთისმსახურებაზეც იკითხებოდა ახალი და ძველი აღთქმის წერილებთან ერთად. მოკლედ მეგობრებო, ამ ეპისტოლემ დიდი გაუგებრობები წარმოუშვა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს ქალაქი ფრიგიის მხარეში მდებარეობდა, თურქეთის ტერიტორიაზე დღევანდელი, სადაც პავლე მოციქული ორჯერ იყო გავლით, როგორც ეხლა რუკაზე განახეთ. და მას ასე მგონია მოუწევდა იქ ქადაგებას. პირველი მოგზაურობისას მოციქულთა საქმენი მე-16 თავის მე-6 მოხში კითხულობთ. ფრიგია და გალატიეთა ქვეყანა რომ მოიარეს, სულმა წმინდა აუკრძალა ასიაში ეკადაგა სიტყვა. ასია ზემოთ იყო იმ მთების იქით, აი წეგან გზა რო განახეთ. იქით იყო ასია. აუკრძალა სულწმინდა. მესამე მოგზაურობისას მოციქულთა საქმენი მე-18 თავის 22 მოხში კითხულობთ. ერთხანს იქ დაყო, შემდეგ წამოვიდა და ჯერ გალატია გადაიარა. გალატია ზემოთ მხარე იყო, ანუ ასიის აქეთ მხარეს. ფრიგია, ბითუნია, გალატია, აქეთ იყო დღევანდელი მცირე აზია და ასე ვთქვათ ასია. თურქეთის ტერიტორიები იყო ძველი. გალატია რომ გადაიარა, მე კი ფრიგია და განამტკიცა და ყველა მოწევს. ასე რომ აქ გარკვეული წერილი რომ პავლე ამ ქალაქებში თავად იქადაგა ამ ქალაქებში. თუმცა ისიც აღსანიშნავია რომ პავლესგან პირადად არ უსწავლეთ მათ სახარება, არამედ მისი მოწაფეებისგან. კოლოსელთა მიმართ ეპისტოლეს პირველ თავის მე-7 მოხში კითხულობთ, როგორც გისწავლეთ ჩვენი საყვარელი თანამდგომის ეპაფრასგან, ერთგულად რომ მემსახურება ქრისტეც თქვენი ხსნისათვის. ხოლო მე-4 თავში კი ვიგებთ რომ ეპაფრასგან დავალებული ქონდა როგორც ქალაქ კოლასეს ქრისტიანთა ასევე მეზობელი ქალაქების ლაოდიკისა და იეროპოლის სულიერი მზრუნველობა. კოლოსელთა ეპისტოლეს მე-4 თავის მე-18 მოხში კითხულობთ, მოკითხვას გითვლიან თქვენიანი ეპაფრა, დღენიადაკ რომ ლოცულობს თქვენთვის, რათა მტკიცედ იდგეთ სულნი და სავსენი ღვთის მთელი ნებით. მე ვუმოწმებ რომ დიდად მოწადინებულია თქვენთვის ლაოდიკეთ და ჰიეროპოლთათვის. ჰიეროპოლიც განახეთ მეგობრებო ლუკას. კოლასეთა წერილის ზოგიერთი ადგილი გვაფიქრებინეს რომ მოციქული პირადად კოლასეში არ ყოფილა. მინდა იცოდეთ რომ გულმოდგინედ ვიხსნით თქვენთვის ლაოდიკეთ და ყველა მათგანისათვის, ვისაც პირადად არც კი უხილავთ ჩემი სახე. ამიტომ ეს სრულებით არ ნიშნავს იმას რომ პავლეს სახარებას არ ქადაგებდა. ამ წერილში არ წერია რომ ვიქადაგეთ, არამედ სახარება რომელიც ვიქადაგე მეო. ან პირადად კარგი ქადაგეთ, არამედ რომელიც მე ვიქადაგე და თქვენ მოისმინეთ. და ეს სახარება ჩვენს მოისმინეთ, თქვენც მოისმინეთ. მისგან მაგრამ პავლეს სახით არ გვინახავს. ასე რომ ვერ ვიტყვით, ეხა პავლე საქართველოში იყო, მაგრამ ჩვენ მოვისმინეთ მისი ნაკადაგების სახარება, ხო? ანუ ეხა პავლე საქართველოში რო გამოელოდა, გქონდა რომ ჩვენ მოვისმინეთ მისგან ნაკადაგების სახარება, ასე ვერ ვიტყვით, რადგანაც საქართველოში არ ყოფილა. მაგრამ ჩვენ მოვისმინეთ პავლესგან სახარება, ხო? მაგის გამო ხარ ვიტყვით, ეხა ჩვენ რომ გინდათ ვარა პავლე საქართველოში იყო. რაში მჭირდება პავლე საქართველოში ჩამოსვლა, აქეთ ცოცხალი წერილები აქვეთდების და შემიძლია წავიკითხო და ვიწმო. ადგის რა მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება ბორკილეს, მოგეხსენებათ ეს ეპისტოლე დაიწერა რომში 61-62 წლებში, როდესაც პავლე ციხეში იჯდა. იმდენად კოლოსელთა წერილში პავლე ორჯერ ახსენებს, რომ იგი პატიმრობაში იმყოფება. კოლოსელთა მიმართ ეპისტოლის მე-4 თავის მე-3 მოხში წერს: ჩვენთვისაც ილოცეთ, რათა უფალმა გაგვიღოს სიტყვის კალი ქრისტეს საიდუმლო საუწყებელი, რისთვისაც მადევს ბორკილიო.
და მეორე საუწყებლად რისთვისაც მადებს ხო მეორე კოლოსე 1:12 მეოთხე თავის 18 მოხში გკითხულობთ მოგიკითხოთ მე პავლე ჩემი ხელით გახსოვდეთ ჩემი ტყვეობა მადლით თქვენთან ამინ ანუ ეს ეპისტოლე დაიწერა რომში პატიმრობისას პავლე მოციქულის დროს 61-62 წლებში რაც შეეხება წერილის დასაწყისს პავლე მოციქული არა კაცთაგან არა კაცის მიერ არამედ იესო ქრისტეს მიერ შემდეგ მეორე მოხში კი მამასაც ახსენებს იესო ქრისტესთან ერთად ხოლო ის რომ პავლე ზოგჯერ მამის გარეშეც მოიხსნება იესოს ცნობილია ასე თქვა სხვა ეპისტოლებში მაგალითად პირველი თესალონიკეთმა ეპისტოლეს მე-5 თავის 22 მოხში მადლი ჩვენი უფლის იესო ქრისტესე თქვენთან ამინ რაც შეეხება აღთქმული განკითხვის დღის მოლოდინს, ამაზე ცალსახად საუბრობენ მოციქულები. პირველი იოანეს წერილის მე-4 თავის 17 მოხში წერიათ. ამის წყალობით სიყვარულმა იმნაირი სრულყოფილებას მიაღწია ჩვენში, რათა გუნდანდობილი ვიყოთ განკითხვის დღეს. ანუ ჩვენ მოციქულები, ქრისტიანები და მოციქულები ელოდებოდნენ განკითხვის დღეს, ხსნის დღეს, ხსნის ჟამს. რომ ისეთივე ვართ, როგორც ის ამ ქვეყნად. მეორე პეტრეს წერილის მე-3 თავის მე-7 მოხში ვკითხულობ. ახლანდ ცასა და მიწას კი ცეცხლისთვის ინახავს იგივე სიტყვა და განკითხვის დღეს მოსწრას უხთონი. ხოლო ის რომ ქრისტიანები ვართ ამ დღის მოლოდინში, სრულებით არ არის წინააღმდეგი იმისა, რომ ჩვენ ვიქნებით ხსნილნი პირიქით განკითხვის დღეს, რომ ვერით ამას მოციქულები წერენ. რომელთა წერილში ვკითხულობთ მეორე თავის მე-16 მოხში. სამარადისოდ, საიმდღისოდ, როცა ჩემი სახარება მისავე, ღმერთი განსჯის კაცთა ფარულ საქმეებს იესო ქრისტეს მიერ. ანუ ჩვენ ქრისტიანები განკითხვის დღეს ველოდებით, რომელიც არის ხსნის ჟამი. აი ეს არის მეგობრებო თუ გახსნა ხა არ ვიცი იმედი უნდა გახსნას ლაუდიკია უძველესი ლაუდიკია აი რუკებიც არის გზებიც არის და ეს დიდი რუკა არის ბითუნია ფრიგია პონტო ბითუნია მისია ფრიგია აი ფრიგის ხარეს შედგა ჩანს გალატია კოლასი დაგემშვიდობებით მეგობრებო იმედია საინტერესო საუბრები გამოგვივიდა შემდგომში გავაგრძელებთ